მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს მინდა წარმოგიდგინოთ უცნაური ფაქტები ცხოველთა სამყაროზე. მაშასე დავიწყოთ. სირაქლემას იმდენად ძლიერი ფეხის კუნთები აქვს, რომ მას შეუძლია ადამიანი ერთი დარტყმით მოკლას. სპილო იწონის უფრო ნაკლებს, ვიდრე ლურჯი ვეშაპის ენა. ფუტკრებს აქვთ ძალიან პატარა ბუსუსები თვალებზე, რომლებიც მათ ეხმარება ყვავილის მტვერის შეგროვებაში. უდაბნო სკალიათა გუნდმა შეიძლება 460 კვადრატული მილი დაიკავონ და მათ შეუძლიათ გაანადგურონ 423 მილიონი მცენარე ერთ დღეში. ყველა პოლარული დათვი არის ცაცია. ახალშობილ ჟირაფს დაბადებიდან 9 საათში უკვე ფეხსადგომა შეუძლია. ღამურები, როდესაც გამოფრინდებიან გამოქვაბულიდან, ყოველთვის უხვევენ მარცხნივ. ზღვის წავებს ძილის დროს უყვართ ერთმანეთთან თათების ჩაჭიდება, ასე რომ ისინი არ ცილდებიან ერთმანეთს და ერთი მიმართულებით მიყვებიან ნელ დინებას. ვირთხებმაც იციან სიცილი მხიარულობისა და თამაშის დროს. ზებრას მსგავსად არცერთ ვებხვს არ აქვს ერთნაირი ზოლები. პეპლები მცენარეებს თავიანთი პატარა ფეხებით სინჯავენ.